უახლოეს 10 დღეში მედიის მიერ წინასაარჩევნო კამპანიის გაშუქების ზოგადი რეგულაციები ამოქმედდება. საარჩევნო კოდექსის მიხედვით კენჭისყრამდე არა უგვიანეს 50-ე დღიდან კენჭისყრის დღემდე სამაუწყებლო ლიცენზიის მფლობელები და საზოგადოებრივი მაუწყებელი ვალდებული არიან, გარკვეული პირობები დაიცვან. Კერძოდ ისინი ვალდებულები არიან მაუწყებლების მიერ წინასაარჩევნო აგიტაციისა და პოლიტიკური რეკლამისთვის საეთერო დროის გამოყოფის შემთხვევაში საჯაროდ გამოაცხადონ და საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიას ყოველკვირეულად გადასცენ ინფორმაცია, რომელი რიცხვიდან რომელ რიცხვამდე და რა პერიოდულობითაა გამოყოფილი საეთერო დრო. ერთი დღის განმავლობაში გამოყოფილი დროის ხანძლებობა და გრაფიკი, საეთერო დროის ტარიფი, დაწეული მომსახურება, ერთი დღის განმავლობაში გამოყოფილი ფასიანი დრო არ უნდა აღემატებოდეს მისი დღიური მაუწყებლობის საერთო მოცულობის 15%-ს და არცერთ საარჩევნო სუბიექტს არ უნდა დაეთმოს ამ დროის 1/13-ზე მეტი. ფასიანი დროის ტარიფი ყველა საარჩევნო სუბიექტისთვის ერთიანი უნდა იყოს. პოლიტიკური რეკლამის გამოქვეყნებისას ტადრის კუთხეში უნდა იყოს წარწერა ფასიანი პოლიტიკური რეკლამა ან უფასო პოლიტიკური რეკლამა.